მინდა კარგი არის რომ თქვენ ციტირება მოახდინეთ ქალბატონი ირინას, მაგრამ ქალბატონი ირინას ციტირებას მე მოვახდენ მაშინ ზუსტად, იმიტომ რომ ეს განცხადება, ამ განცხადებამ გარკვეული კომენტარები გამოიწვია და შესაბამისად ჩემთვის საინტერესო იყო და ბუნებრივია ეს ირინას პოზიციას მე ვიზიარებ და ირინამ თქვა შემდეგი, რომ ირინამ ხარს უჭერს ამ განცხადებას, ანუ ალასანიას ამ განცხადებას იგი იწონებს და ხარს უჭერს. ასე დაიწყო განცხადება. შემდეგ ეს მოიჭრა ეთერებში. მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ ვუჭერთ რამ ხარს ამ განცხადებას, ვუჭერთ რამ ხარს ამ ხედვას, უფრო მაღალი სტატუსის მისანიჭებლად კარგი იქნებოდა, რომ ეს გაკეთებულიყო უშიშროების საბჭოდან. განცხადება გაკეთდა კონფერენციაზე. ვუჭერთ რამ ხარს ამ განცხადებას, კარგი იქნებოდა, რომ ეს გაკეთებულიყო უშიშროების საბჭოს კონტექსში, რაც ბუნებრივია უფრო მაღლა წევს განცხადების სტატუსს. რატო არ გაკეთდა? აი ეს არის პასუხი. ეს უკვე სხვა დეტალებია და აქედან გამომდინარე ვპასუხობ თქვენ თავიდანვე დასმულ კითხვას, არის თუ არა დაპირისპირება. გაუგებრობა, მე დაპირისპირება არ მითქვა. არც გაუგებრობა, არც დაპირისპირება. ვუჭერთ რამ ხარს ამ განცხადებას, კარგი იქნებოდა, რომ ფორმატი ყოფილიყო უშიშროების საბჭოსი, რომელიც განცხადების სტატუსს მაღლა აწევდა. გასაგებია.